Დაბრუნდება თუ არა ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში. Პარტიამ გადაწყვეტილების მისაღებად ფრაქციის სხდომა მოიწვია, შეკრებას ყველა არ ესწრება, როგორც ვიცით და ჯერ არც დასრულებულა. Საინტერესოა, მოხერ ხდება თუ არა პოზიციების შეჯერება დღეს. Სოფო ბერიძე გვერდება. Ხათი ამ კითხვაზე ახლა მე პასუხი არ მაქვს, თუმცა შემიძლია მოგიყვეთ ის, რომ ხმაურის მოდა ცოტა ხნის წინ იმოთახიდან, სადაც ფრაქციის ხდომა მიმდინარეობს და მალევე ხდომა დატოვა ეკა ხერხეულიძემ, რომელმაც მედიას გვითხრა, რომ არანაირ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე არ არის დღეს მსჯელობა ამ შეხვედრაზე, რომ ტექნიკურ საკითხებს გადიან არა და ხათია დეკანოიძე, რომელიც გახლავთ სწორედ ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე, რამდენიმე საათის წინ ჟურნალისტებს გვეუბნებოდა და რომ სწორედ ერთ-ერთი საკითხი, რაზეც იმსჯელებენ დღეს ფრაქციის ფორმატში, იქნებოდა, როგორ გააგრძელებს ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში საქმიანობას. Ეს იქნება სრულფასოვანი დაბრუნება საკანონმდებლო ორგანოში თუ მხოლოდ კონკრეტული საკითხებისათვის. Ამ სხდომას, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ოფისში უკვე 2 საათზე მეტი ხანია მიმდინარეობს, ესწრება ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელია, რომელმაც ჯერ კიდევ ზაფხულში თქვა მანდატზე უარი და აღსანიშნავია ისიც, რომ ხდომაზე ასევე არიან, ყოველ შემთხვევაში მოთახში, სადაც ხდომა მიმდინარეობს, პერიოდულად შედიან ნაციონალური მოძრაობის ის წევრებიც, რომლებიც არ არიან დეპუტატები. Მაგალითად, ასეთი გახლავთ ნუგზარ ციკლაური, ასევე ზურაბ მელიქიშვილიც. ჩვენ აქამდეც გიყვებოდით იმის თაობაზე, რომ მიხელ სააკაშვილის პოზიცია სავარაუდოდ არის ის მთავარი მიზეზი, რის გამოც ნაციონალურ მოძრაობას უჭირს საბოლოო გადაწყვეტილების მიღება. Სააკაშვილი მაყურებელმა კარგად იცის, რომ მათ შორის საკრებულოების წევრებს მოუწოდებს, რომ იმუშაონ ქუჩის პარალელურად საკრებულოში, თუმცა ამ დრომდე ასეთ მოწოდებებს ის არ აკეთებს პარლამენტის დეპუტატების მისამართით. Ჩემი ერთი რიგითი ასე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის წევრის პოზიციაა, რომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ყველგან, სადაც ამ შესაძლებლობა იქნება. Ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ყველაზე დიდი ფრაქციაა პარლამენტში, ოპოზიციური, აუცილებელია ძლიერად და პრაქტიკულად სრულფასოვნად იქნას ჩართული ზოგადად საპარლამენტო საქმიანობაში. Ვიდრე ნაციონალური მოძრაობა მიიღებს საკუთარ გადაწყვეტილებას და ნახავთ ეს იქნება თუ არა დღეს მაინც, მას როდესაც ფრაქცია მართალია არასრული შემადგენლობით, მაგრამ მაინც შეიკრიბა, მანამდე მართველი პარტია აფასებს ზოგადად ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკას, ქართულ ოცნებას ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, ახსენდება საკანონმდებლო ორგანოში მხოლოდ დესტრუქციული ნაბიჯები და არაფერი ის, რაც მაგალითად საქართველოს მოსახლეობას გამოადგებოდა. Ათი საპარლამენტო ცხოვრებაში დაბრუნება დღეს უკვე არაფერი სიახლის მომტანი არ არის, იმიტომ რომ 2 წელი მათ ხელიდან გაუშვეს და არანაირი პოზიტივი მათ ქვეყნის საპარლამენტო ცხოვრებაში არც კრიტიკული თვალსაზრისით, არც საკანონმდებლო მუშაობის კუთხით არ შემოუტანიათ. 2 ჯერ იყვნენ მოსული პარლამენტში, სხდომათა დარბაზში და 2 ჯერვე ერთადერთი მიზნის გამო, რომ აღტარებდნენ მაგიდაზე, მოეწყოთ დებოში. Ჩვენ ნახეთ, რომ მაისის თვიდან მოყოლებული, როდესაც ნაციონალური მოძრაობა შემოვიდა პარლამენტში და თავის დადებულ სიტყვას, რომ არ შემოვიდოდა მეათე მოწვევის პარლამენტში, გადააბიჯა და დაიკავა კუთვნილი ადგილები, ნახეთ, რომ არც ერთი წინადადება, არც ერთი ნაბიჯი, არც ერთი სიტყვა არ გაკეთებულა მათი მხრიდან ამ ქვეყნის სასარგებლოდ, ჩვენ მოქალაქეებზე ორიენტირებული სიკეთეების მოსატანად და მთელი მათი საქმიანობა იყო დაკავშირებული მხოლოდ და მხოლოდ დესტრუქციასთან. ნაციონალური მოძრაობის მოქმედებები უკანასკნელი 1 წლის მანძილზე მეტყველებს იმაზე, რომ მათ საერთო წარმოდგენა არ აქვს, რას ნიშნავს საპარლამენტო მანდატი და რას ნიშნავს იყო ოპოზიციაში. ნაციონალურმა მოძრაობამ გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ ჯერ ერთი ხელისუფლებაში ყოფნის 9 წლის განმავლობაში აჩვენეს მაგალითი იმისა, როგორი არ უნდა იყოს ხელისუფალი და ეხლა თვალსაჩინო მაგალის აჩვენებელ მთელ საზოგადოებას, როგორი არ უნდა იყოს ოპოზიცია. Ისინი ამ 1 წლის განმავლობაში არაერთხელ შემოვიდნენ პარლამენტში, პარლამენტარებს ეძახეს პუფები. Როგორც გითხარით, ეს შეხვედრა დაიწყო ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში საღამოს 6 საათზე, მიუხედავად იმისა, რომ ნიკა მელია არ არის დეპუტატი, ის ესწრება ფრაქციის შეხვედრას. 30-კაციანი ფრაქციიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ 10-მდე დეპუტატი არის ამ შეხვედრაზე. ცოტა ხნის წინ ოთახში, სადაც მიმდინარეობს შეხვედრა, იყო ხმაური, გარკვევით ისმოდა ეკა ხერხეულიძის ემოციური გამოსვლა, თუმცა მან, როდესაც დატოვა ეს შეხვედრა, მედიას გვითხრა, რომ არანაირ სერიოზულ გადაწყვეტილებას დღეს
დღეს ჩვენ არ უნდა ველოდოთ, არადა ფრაქციის თავმჯდომარე ხატია დეკანოიძე ანონსებდა, რომ მათ შორის დღევანდელ შეხვედრაზე სწორედ საუბარი იქნებოდა ნაციონალური მოძრაობის პარლამენტში მუშაობის სტრატეგიასთან დაკავშირებით. მედია მაინც ურჩებით ადგილზე და ველოდებით ახლა ხატია დეკანოიძეს, რომელმაც ფრაქციის სახელით, რომელიც იმედია, რომ ფრაქციის სახელით იტყვის ამ გადაწყვეტილების თაობაზე. Kmadlob Sopo Sopo Beridze saubrobda naționalului muzraubis opisidan.